Damar coba. Yesal mebil. Ogor akhar. Kargat. Mida erti rame kitkhot, siqvarulis tsamalze rame smeniat? Me ara. Siqvarulis tsamali ras siqvarulis gankurunavs tu pirikit. A rogori tema ritsi? Moglet adekalonis pontia. Sheasxam tu ara modis ra? Ras unda sheasxa. Vits giqvarts mas? Rogor, ეხა ეგრე არ არის. ი ასხი რამდენიც გინდა თუ იქიდან არ მოდის საპასუხო. მაგიტომ არის წამალი კაცო. სახელი გითხარი შენი გენცვალე? ვახო. ფხიზელი ხარ ვახო? დავი შენ. სიყვარულის წამალი აქვს დალეული. ექსპერიმენტებს ატარებს. თავარია არ შეგეშალოს და სხვაზე არ შეგესხას. ის წამალი ვინმე ისეთი არ მოვიდეს. ნუ გეშინია თქვენ შენ არ შეგასხავს გიორგი. იმედი მაქვს. ეგ იგულის. ნიჟარაძისთვის აქვს ერთი დიდი ფლაკონი მომზადებული და მოტანილი. ის არ ჯერა და ჩემებიც არ იჯერებენ, მაგრამ მე მომზადებული მაქვს უკვე და სახელწოდებაც მაქვს წამლის. აბა, გითხარი რა? ბონზა. ა? ბონზა. რა? ბონზა? ე. ეს არის როგორი რაღაცა, იცი? ხრუბლებში დაფრინავ და სიყვარული გახსენდება რა. საიდან მოიგონა ეს სახელი, საიდან მოიტანა? საიდან? ხო. ო, ეგ თუ გითხარი რაღა გამოვიდა. სიყვარულის წამალი გააქვს? აბებით გინდა თუ სიროფი? დავიწყოთ. რას იწყებთ? სიყვარულის წამალს ვიწყებ. ვის ასხამთ? ო, არი გოგონა რა. დაიწყე, მიდი. დავიწყებ ჩათე დაბა. აჰა, იო. ვერ სიყვარე რა? თქვენი ხმა არ მესმის. ისოძველებურად ვიქრობ შენზე, იმ ლამაზ თვალებზე და იმ ლამაზ თმებზე. ისოძველებურად ვიხსენებ დღეებს, შენთან ერთად გატარებულ თითოეულ წამებს. ფიქრი ამასვენებს, ძრომბა დამასველებს, ალბათ გული დადუნდება. სიყვარული არ მიქრები, სიყვარულის წამალი რომ არსებობს და სამკუთხედ მარტო არ მომიწევდა. მე არაზუ დარჩენა, მაგრამ მინდა რომ შექმნა სიყვარულის წამალი, ისეთი რომ ჩვენ შორის მოახდინოს ზღაპარ. შენო და შემიძია ეს ხორება ცულაც არის, ამიტომ მინდა რომ შევქნა სიყვარულის წამალი. ჩეთა რომ იყო და არ იყო შენში და ერთი კითხვა მაქვს მე პირადად შენთან, ნეტავ ჩვენ ვიქნები ცოდეს ვერთან. აიმე რატო გავიბრაზდა ბოლოს? ცოდეს ვერთან ვიქნები.